აღნიშნულ ტერიტორიაზე 10-ეული წლების უკან იყო რუსული სამხედრო ნაწილი ეგრეთ წოდებული, რომელიც დაინგრა ძალიან დიდი ხნის უკან და პრაქტიკულად ეს ადგილი გამოუყენებელი იყო მოსახლეობისთვის, ხდებოდა მხოლოდ დაბინძურება და ასე ვთქვათ, ნაგავსახლად იყო გადაქცეული. ნუ ახლა ამ წუთში დაიწყო სპორტ კომპლექსის მშენებლობა, აღნიშნულ სპორტ კომპლექსი არის საკმაოდ მასშტაბური, 600 კაცზე საშეჯიბრო დარბაზით, საჭიდაო დარბაზით, სატრენაჟერო დარბაზით, ექნება თავისი სასტუმრო, კვების ბლოკი, ანუ სრული კომპლექტი იქნება ის, რომ ნებისმიერი სახის შეკრება მიიღოს როგორც ხაშურის მუნიციპალიტეტიდან, ასევე სხვა რეგიონებიდან. კეთილმოეწყობა ეზოში იქნება 2000 კვადრატული მეტრი მეტი ხელოვნასაფარიანი სტადიონი, ჩოგურთის სპორტი, დასასვენებელი ზონა, პარკინგი, ასე რომ უკვე მომავალი წლის ამ დროისათვის ეს ყველაფერი იქნება დასრულებული და ხაშურის მოსახლეობა და განსაკუთრებით ახალგაზრდები და სპორტსმენები მიიღებენ კარგ საჩუქარს ხელისუფლებისგან. 2017 წლის სექტემბრიდან ხაშურის მოსახლეობას ახალგაზრდებს საშუალება მიეცემათ ისარგებლონ სპორტ კომპლექსით. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოსახლეობა აქტიურად იქნება ჩართული სპორტულ ცხოვრებაში, ახალგაზრდები დაკავებული იქნებიან სპორტით და ამისათვის რეგიონულ განვითარების ფონდიდან დაფინანსებული თანხებით უკვე დაწყებულია სამუშაოები აღნიშნული სპორტ კომპლექსის ასე შექმნა.